აი ამ პატარა მოწყობილობას საშუალება აქვს შენი კამერა გადააქციოს ვებკამერად და მიიღო უმაღლესი ხარისხის გამოსახულება ნებისმიერ კომპიუტერზე, PC-ზეც და მაკზეც. კვანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. დღეს მოგიყვები ამ უნიკალური მოწყობილობის შესახებ, ისი შესაძლებლობა აქვს და პირდაპირ გეტყვი, რომ ცვლის ამასაც და აი ამასაც ნახევრად. ეს არის capture card-ი. ამ მოწყობილობაში გადახდილია დაახლოებით $600. უბრალოდ სხვაობა ის არის, რომ 4 კამერის ერთად შეყვანა შეგიძლია ამ მოწყობილობაში. ეს არის Blackmagic ATEM Mini Pro. ეს არის Avermedia's capture card-ი, რომლის ღირებულება $100 და საშუალება აქვს ერთი კამერის შეერთება და გამოსცემს 4K 60 FPS. ეს არის UGREEN's capture card-ი, შეხედეთ ზომებს. ამ capture card-ს საშუალება აქვს მიიღოს 4K 60 FPS და გამოსცეს 1080 Full HD 30 FPS. მაგრამ სხვაობა ფასი 130 ლარი. ეხლა შევაერთებ და გავსინჯავთ როგორ მუშაობს რეალურად, აქვს თუ არა ნამდვილად იმის შესაძლებლობა, რაც უწერია მონაცემებში და ვნახოთ როგორ გამოსახულებას მოგცემს ლეპტოპებზე. ჩემ შემთხვევაში მე გავსინჯავ შაითან მაშინას. რატომ? იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ USB პორტები ნაკლები გვაქვს აი აქ MacBook-ებში და ჩვეულებრივი USB არც უნდა იოცნებ. და ზუსტად აი ეს არის კიდევ ამ მოწყობილობის უნიკალური ფუნქცია. შეგიძლია გამოიყენო ჩვეულებრივი PC-ზე, როგორც USB ჩვეულებრივი შესაერთებელი და MacBook-ებზე და შაითან მაშინებზე უბრალოდ აი ესე თავს გადააძრობ და USB Type-C მოწყობილობად გადაიქცევა ეგრევე. შევაერთოთ აი აქ პირდაპირ აი ესე. დაგვრჩა რა, უნდა შევაერთოთ ჩვენი კამერა HDMI კაბელის მეშვეობით. აქეთ ამ მხარეს აქვს დედალი, ანუ HDMI დედალი შემომავალი და დაგვრჩენია ის, რომ ჩვენი HDMI დამაგრძელებელი დამაგრძელებელი კაბელით მივაერთოთ ჩვენს კამერას. კამერებს რაც შეეხება, ზოგ კამერას აქვს პირდაპირ ჩვეულებრივი ზომის HDMI შტეკერები, ჯეკები. ამ შემთხვევაში ჩემ პატარა Sony-ს კამერას აქვს HDMI მიკრო. ჩავარჩოთ ჩვენი კაბელიც, ესე და всё, ჩვენი მოწყობილობა მზადაა. დაგვრჩენია ის, რომ ჩავრთოთ უბრალოდ OBS-ი ან ნებისმიერი ესეთი ვიდეოს capture რაიმე software-ი. ხო, და კიდევ ერთი, ვისთვის არის განკუთვნილი ეს მოწყობილობა. პირველ რიგში ალბათ მოგეწონებათ სტრიმერებს, იუთუბერებს და კიდევ ერთი. ძალიან ბევრს, ვისაც ესაჭიროება Zoom კონფერენციები, Skype კონფერენციები და რაღაც ბიზნეს შეხვედრები, ეს მოწყობილობაც ზუსტად მაგათთვის არის განკუთვნილი. შეერთებული გვაქვს ჩვენი კამერა, აი ესე. ეხლა დაგვრჩენია ის, რომ ჩავრთოთ ჩვენი სოფტი, სადაც გამოვიყვანთ უკვე ამ გამოსახულებას. всё, სოფტი ჩართულია. როგორც ხედავთ, აქ ამ წუთას ეკრანზე გამოსახულება არ არის, იმიტომ რომ ჩვენი კამერა ჩამქრალია. ეხლა თან გავუშვათ ჩაწერა, იმისათვის რომ განახოთ ჩანაწერიც როგორ ჩაიწერა, რა ხარისხით და ასე შემდეგ. ამ წუთას უბრალოდ ფანჯარაში მაქვს ჩართული, მივიცეთ აი აქ რეკორდი, ესე და გავხსნათ კამერა. კამერის ჩართვისას 2 ოდე წამი სჭირდება იმისთვის, რომ მიიღო ეკრანზე ეგრევე გამოსახულება. როგორია ხარისხი? ჩვენი გადასარევი. ამ ყველაფერს აკეთებს აი ეს ძალიან პატარა მოწყობილობა, რომელსაც ქვია UGREEN's capture card-ი. აი ეს. აი ეს. აი პაწუა. კარგია? გადასარევი. კიდევ ერთხელ შევადაროთ ფასები. ამაში გადახდილია $600 დაახლოებით თავის გამბაჟებიანად. ამაში $100. ეხლა კიდევ ერთ სხვაობას გეტყვით. ეს არის Blackmagic-ის HDMI switch-ერი, სადაც ვაერთებთ კამერებს, სტრიმების დროს ვთავთ აქეთ-იქით პირველ კამერას, მეორე კამერას, მესამეს და ასე შემდეგ.
ამ ხელაფასიან მოწყობილობას სხვათა შორის არ აქვს საშუალება, რომ თუ მივაერთეთ 4K რეჟიმზე ჩართული კამერა, ეს Black Magic-ი ვერ ხედავს. ამისათვის საჭიროა გადართო ხოლმე Full HD-ზე კამერა, ანუ გამომავალი HDMI უნდა გადართო Full HD-ზე, იმისათვის რომ დაანახო Black Magic-ს 4K გამომავალ სიგნალს ვერ ხედავს. აი ამ ფასიანი მოწყობილობა ზუსტად ესე იქცევა. და თან ღირს $600. 700 დაახლოებით, არ ვიცი, ზუსტად არ მახსოვს გამბაჟებიანად რამდენმა მოუწია, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თუ სურვილი გააქვთ, რომ ზუსტად იგივე, დაახლოებით იგივე, რა თქმა უნდა, ამას გაცილებით მეტი ფუნქცია აქვს, მაგრამ თქვენ თუ რაღაცა უბრალო გამოყენებისთვის გაქვთ განკუთვნილი და გინდათ რომ ბევრი კამერა მიაერთოთ კომპიუტერზე და ასე შემდეგ, შეხედეთ რა ხდება. 130 ლარი 1, 130 ლარი 2, 3, 4, რამდენიც გინდათ იყიდით იმდენს და უბრალოდ USB ხაბზე შეგიძლია დაერთოთ და მიიღოთ იმდენი კამერა, რამდენის სურვილიც გაქვთ. და სულ რაღაც ის თუ $600 გიждდება, ეს დაგიждდება მაგდენიმე დაახლოებით ლარი. ისიც უნდა გავიცვლება, რომ Walmart-ის საიტზე ქვევით შეგიძლია დააჭირო ფასის შემოთავაზებას და შენი ფასები შენ თვითონ განსაზღვრ. ქვევით. და კაი ფასდაკლებასაც მიიღებ აი ამაზეც. მიუხედავად იმისა, რომ 130 ლარი ეწევა. ქვევით დააჭირე ფასის შემოთავაზებას და შეგიძლია იყიდო. აღწერილობაში გიტოვებ, ვისაც მოგეწონა ამ პროდუქტის შეძენის ლინკი და ყველასათვის სულ ეს იყო. კარგად. ჩვენ შევხვდებით მომავალში ინტერნეტში. Peace.